Premier ministris გადადგომა რათქმა უნდა საქართველოს კონსტიტუციით იწვევს მთავრობის გადადგომას. ახალი პრემიერ ministri იქნება წარმოდგენილი მოქმედი უმრავლესობის მხრიდან, ესაა კონსტიტუციური მოთხოვნა, ესაა ჩვენი პოლიტიკური პროცესი. უმრავლესობა კოალიცია ქართული ოცნება რა თქმა უნდა წარმოადგენს პრემიერ ministris კანდიდატურას და მერე შეიქმნება მთავრობა. მთავრობის შექმნა თავიდან არ ნიშნავს ყველა ministris შეცვლას, შესაძლოა იყოს საკადრო ცვლილებებიც. Მაგრამ ზოგადად პრემიერ ministri კმაყოფილია დღევანდელი მთავრობით, პარლამენტი კმაყოფილია დღევანდელი მთავრობით, ამიტომ რამე სერიოზულ ცვლილებებს არ ველით. არა, არანაირი კონსულტაციები არ მიმდინარეობს. მე ამაზე ერთხელ განვაცხადე, რომ ჩვენს გუნდში არის არა ერთი ძალიან ღირსეული ადამიანი და ვინ დასახელდება ამაზე კომენტარის გაკეთება წინასწარ, მე მგონია რომ არაეთიკურია უბრალოდ. ჩემი აზრი ძალიან ნაადრევია რაიმე ინსინუაციები კონკრეტულ პირებზეც, მათ შორის მომავალი კაბინეტის ფორმირებაზე. მე რაც შემეხება, მე ძალიან დიდ პატივად მემაჩნია, რომ ვარ დღეს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი, ვემსახურები ჯარს, ვემსახურები ადამიანებს, ვის ჩვენ ქვეყანას იცავენ. Da დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ღირსეულ საქმეს მე უახლოეს პერიოდში ვერ ვიპოვ. Ეს არის ჩემი ამოცანა. მომავალი გუნდი იქნება კოალიციური რეჟიმის, მე ამის მჯერად ამწამს, იმიტომ რომ როგორც არაერთხელ აღინიშნა, ჩვენ 6 პარტია გავერთიანდით მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე. ვერავინ ალბათ ვერ მისცემს თავს იმის უფლებას, რომ კოალიციურ რეჟიმში არ გააგრძელოს მუშაობა იმ პროგრამის შესასრულებლად, რომელიც ჩვენ წინას არჩევნო პერიოდში შევთავაზეთ ქართულ ამომრჩევლს. პრემიერ-მინისტრთან კონსულტაციები ალბათ მიმდინარეობს მის შემცვლელთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემთვის აბსოლუტურად უცნობია, თუ რა ტიპის კონსულტაციები შეიძლება იყოს, არის თუ არა ეს კონსულტაციები უკვე გაღრმავებული და ვინ შეიძლება მოიაზრებოდეს მის შემცვლელად, ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად უცნობი.